კლასიკური მუსიკა მღვიმეში. ამ სახის ღონისძიება საქართველოში პირველად პრომეთეს გამოქვაბულში გაიმართა, თუმცა დღეიდან ტურისტებს კლასიკური მუსიკის მოსმენა პრომეთეს გამოქვაბულში ყოველ კვირეულად შეეძლებათ. მიწის ზედაპირიდან 30 მეტრის სიღრმეზე კლასიკური მუსიკის კონცერტი გაიმართა. პრომეთეს მღვიმეში სიმებიანმა კვარტეტმა კინომუსიკის შედევრები შეასრულა. მედიას დარბაზში გამართულ პირველ კონცერტს დიპლომატიური კორპუსის, ტუროპერატორებისა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრნენ. დღევანდელი ღონისძიება დაიწყო დაცული ტერიტორიების სააგენტოს ინიციატივით. დღევანდელ კონცერტზე ჩვენ დაბადებული ყავს ჩვენი ტუროპერატორები, რომელსაც ჩვენ თავაზობთ ახალ სერვის დაცულ ტერიტორიებზე, ეს არის პრომეთეს მღვიმეში მუსიკალური კონცერტების მოწყობა, ეს შესაძლებელი არის პრომეთეს მღვიმეში. ასევე ჩვენ დავუპატრიჯეთ ჩვენი დონორი ორგანიზაციები, რომლებიც ძალიან დიდი წვლილი შეაქვს დაცულ ტერიტორიების განვითარებაში. არატურისტულ სეზონზე ადგილობრივი და უცხო ქვეყნიდან შემოსული ვიზიტორების მოსაზიდად მღვიმეში კლასიკური მუსიკის კონცერტის ჩატარების იდეა გარემოს დაცვის სამინისტროს ეკუთვნის. გაჩნდა ასეთი იდეა, რომ კლასიკური მუსიკის დღეები მოვაწყოთ ხოლმე. ყველას ჰქონდა შესაძლებლობა დაუშვათ ასევე, რომ კლასიკურ მუსიკას მოусმინოს აქ. აქ შეიძლება იმის თქმაც, რომ ჩვენ დღეს თბილისიდან გვყავს სიმფონიური კვარტეტი, მაგრამ მომავალში ფიქრობთ, რომ ადგილობრივი ანსამბლები, ადგილობრივი კვარტეტები ძირითადად მიიღებენ მონაწილეობას მსგავსი ტიპის კონცერტებში. კლასიკური მუსიკის კონცერტები პრომეთეს მღვიმეში კვირაში ერთხელ გაიმართება. კონცერტებში მონაწილეობას კი ადგილობრივი მუსიკოსები მიიღებენ. პრომეთეს მღვიმეში პირველად 3 წლის წინ ვიყავი. ახლა მეორედ მოვინახულე და ძალიან მოვიხიბლე. ამ სილამაზისა და კლასიკური მუსიკის შერწყმა არაჩვეულებრივი იდეა. ყოველთვის მივესალმები მსგავს ინიციატივებს. პრომეთეს მღვიმეს ვიზიტორები 2011 წლიდან სტუმრობენ. გამოქვაბულის ტურისტული ბილიკი კილომეტრ ნახევარზე გრძელდება და სულ 6 დარბაზს მოიცავს.